1859 წლის ოქროს სიებცხელებამ $2 მილიარდი გამოიმუშავა, მაგრამ AI-ის ბაზარი 2030 წლისთვის $1.8 ტრილიონ მიაღწევს. ეს 9-ჯერ მეტია, ვიდრე ხალხმა მე-19 საუკუნეში ოქროს ძიების პროცესში გამოიმუშავა. მაშინ წარმატებისთვის საჭირო იყო ფიზიკური და დაუღალავი შრომა. დღეს კი უბრალოდ ლეპტოპით შეგიძლია ჩაერთო მსოფლიოს უდიდეს ეკონომიკურ ცვლილებაში. დღეს არ არის საჭირო კოდის წერის ცოდნა ან დიდი ინვესტიცია. უბრალოდ უნდა იმოქმედო დროულად. წარმატება დღეს ეკუთვნის არა პირველს, არამედ საკმარისად ადრე ვინც დაიწყო, ვინც მოქმედებს. ვინმემ რომ გითხრას წარმატებული ბიზნესი შექმენი, რაზე დაფიქრდება პირველად? ალბათ ელოდები რაღაცა ფილმის სტილს, რომ 3 წელი დღეში 18 საათი ვიმუშავე, იატაკზე მეძინა, ყველაფერი დავთმე. მოგვაჩვენეს იდეა, რომ თუ არ იტანჯები, არ იმსახურებ წარმატებას. დღევანდელ სამყაროში უკვე შედეგი ფასობს და არა ძალისხმევა. არავინ გითვლის, რამდენი საათი იშრო, არავინ გაძლევს ფულებს, იმიტომ რომ გადაიღო. ისინი უბრალოდ გკითხავ, შეგიძლია თუ არა მათი პრობლემის გადაჭრა. ის ყველას აძლევს შანსს ღირებულება შექმნას. დრო აღარ დაგეკარგვება. გატესტების პროცესში, არც იმაზე ფიქრში, სწორად მიდიხარ თუ არა, სწორად აკეთებ თუ არა საქმეს. ყველაფერი უბრალოდ მარტივად მუშაობს.